სოფლის მაშენებელნი. სულხან საბა ორბელიანის იგავარაკის მიხედვით. ძაღლი და მამალი დაძმობილდნენ. მამალმა უთხრა ძაღლს: ჩემო ძმობილო, მოდი სოფელია ვაშენოთ. ძაღლმა უპასუხა: მამალო, მე და შენ სოფელს როგორ ავაშენე? მამალმა უთხრა: მე ვიყივლებ, შენ კი იყეფე და სოფელის აშენდება ყიყლიყო. ერთ დღეს მელას მამის ყივილი მოესმა. მივიდა და მამას უთხრა: მამა, მან დასაკი სოფელს ვაშენე. უპასუხა მამალმა: ძმობილო, ჩამოდი ერთი სახლის ადგილი მომიზომო. მამა სახლისი მანდა წევსო და იმან მოგიზომოს. მელიას ისე უნდოდა, ისე უნდოდა მამის შეჭმა არ დაფიქრდა და ძაღლთან მივიდა. წამოხტა ძაღლი და მსუნაგ მელიას კუდი მოსწყდა.